დაახლოებით 9-10 წლის იქნებოდა, როდესაც პირველად Conan Doyle-ის Sherlock Holmes-ს შევეხეთ. ეს ხდებოდა სააგარაკოს ოფელში, სადაც მთელი ბავშვობის განმავლობაში ისვენებდი. Ლამაზი ადგილი იყო ესეთი მაჭარწყალი ერქვა და იქ იყო ერთი ძალიან საინტერესო ხის ბიბლიოთეკა, სადაც სუ ახალთახალი წიგნები ინახებოდა. Და ერთ-ერთი ესეთი კარგი ილუსტრირებული წიგნი იყო Sherlock Holmes-ი, რომელიც ძალიან თავიდან მომეწონა. Როდესაც სახლში დაუბრუნდი, ვიკითხე რა წიგნი იყო ეს, ამიხსნის რომ სათავგადასავლო საინტერესო დეტექტიური ჟანრის გამომძიებელზე არის ამავე დროს წიგნი და ასე ჩამივარდა ეს წიგნი პირველად ხელში. ყველაზე მეტად წიგნის კითხვა მიყვარდა სოფელთან ახლოს მდებარე ტყესა და სოფელ შორის არსებულ ძველ მიტოვებულ სასაფლაოზე. ქართული სასაფლაო იყო, სადაც ქვები იყო ესეთი რაღაცა ასეთი ფილმი საშინელებათა ფილმის რაღაცა რაც მონაკვეთს გავდა. დღეს ჩემი წარმოსახვით რო ვიხსენებ და ქვეცნობიერად რო როგორც მახსოვს. ვიჯექი ხოლმე და ძალიან ხშირად ამ მიტოვებულ სასაფლაოსთან საყვარელი ადგილი მქონდა არჩეული და იქ ვითხულობდი Sherlock Holmes-ის თავგადასავლებს. რატომაც ეს ველი ქართული ასოები მაგონებინა რამოცეკვავე კაცუმებს, რაღაც ასოციაციურად ესე მახსენდება. და კიდე ალბათ ეს სასაფლაოს ატმოსფერო ძალიან მიმძაფრებდა იმ მისტიურ ატმოსფეროს და გარემოს, რომელიც აღწერილი არის Sherlock Holmes-ის თავგადასავლებში. დღემდე როდესაც ვიხსენებ ამ ნაწარმოებს, პირველ რიგში მახსენდება ეს მიტოვებული სასაფლაო ქართული და ხეების შრიალი მახსოვს ძალიან კარგად, სიჩუმე იყო აბსოლუტური, ჩიტების ჩიკჩიკი ხეების შრიალი, რომელიც იკვეთებოდა სიჩუმესთან და აი წიგნის ფურცლა, რომლის კითხვასაც არაფერი მართლა არ მერჩივნა. Sherlock Holmes-ის მისამართი, რა თქმა უნდა, ყველამ ვიცით. ლონდონი, Baker Street-ის 221B. საინტერესო კი ისაა, რომ ასეთი მისამართი არასოდეს არსებობდა. არც დღეს არსებობს. ამ ქუჩაზე 215-დან 229 ნომრის ჩათვლით ერთი დიდი შენობის მისამართია. მაგრამ ხელისუფლებამ სახლების ნუმერაციის წყობა დაარღვია და მაინც შექმნა 221B, სადაც დღეს Holmes-ის მუზეუმი ფუნქციონირებს. სინამდვილეში ეს მუზეუმი 229 ნომერშია, მაგრამ ამას ალბათ დიდი მნიშვნელობა არ აქვს. მთავარი ისაა, რომ იქ უამრავი ქვეყნიდან დღემდე გზავნიან წერილებს. მათი ადრესატი, რა თქმა უნდა, მსოფლიოში ყველაზე ცნობილი მაძებარია, მისტერ Sherlock Holmes-ი. თითქმის ყველა ადამიანს Sherlock Holmes-ი წარმოუდგენია გაღუნული ჩიბუხითა და მონადირის ქუდით. უნდა გითხრათ, რომ ორივე ატრიბუტი მხოლოდ და მხოლოდ ილუსტრატორების გამოგონილია. ნაწარმოებების მიხედვით Holmes-ი ძირითადად პაპიროსსა და სიგარას ეწეოდა. რაც შეეხება მონადირის ქუდს, მის შესახებ ტექსტში საერთოდ არაფერია ნათქვამი. ესე მიჩის მის თქმა, როგორც გავაკეთებდი Sherlock Holmes-ს. რას ჩავაცმევდი, ეს ჩემთვის ამდენად საინტერესო არ არის ამ შემთხვევაში, როგორ ვააზროვნებდი, ეს არის რა ჩემთვის მთავარი. თვითონ ავტორს ძალიან ამომწურავად აქვს Sherlock Holmes-ი ასახული და Sherlock Holmes-ის მარცვალი მის ჩაცმულობაში არ არის. ჩაცმულობა უბრალოდ ასრულებს მის ამ გენიალობას, რომელიც ავტორმა შეთხსა. იმიტომ რომ Sherlock Holmes-ი რომც გავაშიშვლოთ და ჭილოფი ჩავაცვათ რა, Sherlock Holmes-ი მაინც Sherlock Holmes-ი იქნება, იმიტომ რომ მისი გამწევი ძალა არის ტვინი და ინტელექტი. ყველა ძიება ჩემთვის არის რა ერთგვარი Sherlock Holmes-ის გამოძიება ამა თუ იმ კონკრეტული მასალის რა.
Sherlock Holmes-ი იყო ადამიანი გამოძიებელი, რომელიც იყო ამ ნიჩით უბრალოდ დაჯილდოებული ადამიანი, ამავე დროს უზომოდ ერუდირებული ინტელექტით ავსე, რომელსაც უბრალოდ ღმერთმა დააჯილდო ეს ამ ნიჩით. ჩვენი პროფესია არის ერთ რაღაც პირდაპირი გაგებით რაღაცა კონკრეტული მასალის გამოძიება, ჩაღრმავება, აღმოჩენა რაღაცა პატარ-პატარა დეტალებით, რომელსაც გაყავს რაღაც თავის ისებურ ხედვაზე ამა თუ იმ მასალის. Smaiz დავიწყებთ ორუელის ცხოველების ფერმაზე მუშაობას. ორუელში ღორის როლი უნდა ვითამაშო ნაპოლეონის. ხო. ერთ-ერთი გმირია მთავარი. ოდესაც ჩვენ სწავლობდით თეატრალურ ინსტიტუტში, ჩვენი პედაგოგი ყოველთვის გავალებდა წავსულიყავით ძალიან ხშირად ზოოპარკში და ცხოველებს დავკვირვებოდით და აღმოგვეჩინა მათში რაღაცა ადამიანური თვისებები, მათთვის და ყოველი კონკრეტული ცხოველისთვის დამახასიათებელი თვისებები, რომლებიც უნდა გაგვეთამაშებინეს შემდეგ, იმიტომ რომ ეს სახიერება მე ჩვენ ხელს გვიწყობდა იმისათვის, რომ უკვე როდესაც რეალურ ადამიანებს შევეხებოდით, იქ აღმოგვეჩინა ეს მახასიათებლები. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თუ რას ვაკეთებთ ჩვენ იმისათვის, რომ მაყურებელს გავაგებინოთ ესა თუ ის ამბავი. ესა თუ ის გმირი როგორ იქცევა, ამით იხვდება მაყურებელი რას განიცდის ის ადამიანი. ესეც შერლოკ ჰოლმსთან ძალიან ახლოს არის, იმიტომ რომ შერლოკ ჰოლმსი პირველ რიგში ამ დედუქციის მეთოდით ცდილობდა წარმოესახა თუ როგორი ადამიანი შეიძლებოდა ყოფილიყო, ვინც მოწია ესა თუ ის სიგარეტი. Თუ სიგარეტი ბოლომდე არის ჩამწვარი, ისხდებოდა რომ თუ ულაშები ქონდა იმ ადამიანს, ის ბოლომდე ვერ ჩაწვავდა ამ სიგარეტს, იმიტომ რომ ულაშებს ცეცხლი მოეკიდებოდა. აი ეგეთი ელემენტარული დეტალებისგან ის ქმნიდა და გამორიცხვების მეთოდით ერთ კონკრეტულ ვერსიას, რომელიც უკვე კონკრეტულად შერლოკ ჰოლმსის ეული ვერსია იყო, რომელიც თითქოს ხსნიდა ამ ამბავს. Дедукციის მეთოდი ხო რა არის? ეს არის რაღაცა ლოგიკური აზროვნების შედეგად მიღებული დასკვნა. Და ამ გარდა იმისა, რომ ამ ნიჭით იყო ეს ადამიანი დაჯილდოვებული, ამავე დროს იყო დაჯილდოვებული სამსახიობო ნიჭით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მის ნაწარმოებში არის მომენტები, როდესაც ის ამა თუ იმ გამოძიების დროს მიმართავს გარდასახვას და რაღაცნაირად ხან მოხუცად გადაიცვავს, ხან ვიღაც მუსლიმად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ის იყო გენერალური ფსიქოლოგი, ის იყო ძალიან მაგარი მოკრივე, ასევე იყო ფიზიკურად მომზადებული ძალიან ძლიერად. მას შეეძლო სამსახიობო გარდასახვა ძალიან ძლიერი. თითქოს უნივერსალური ადამიანი იყო. აი თუნდაც აი ამის მაგალითებს სხვადასხვა მოთხრობებში აღმოვაჩენთ, სადაც ის ძალიან ემოციურად რეაგირებს, ზოგჯერ სევდიანად, ზოგჯერ ისე ამა თუ იმ კონკრეტულ მოცემულობაზე რა. ის იყო ცოცხალი არსება, რომელსაც უბრალოდ არ აინტერესებდა რეალობა, იმიტომ რომ მიაჩნდა, რომ რეალობა არის მოსაწყენი და მას ყოველთვის ჭირდებოდა რაღაცა ახალი საქმე, ახალი გამოსაძიებელი რაღაცა დრამატურგიული ნაწარმოები, ჩვენ შემთხვევაში მსახიობებს გულისხმობ, რომელიც აი ამ ერთი სიბრტყიდან მრავალ მხრივ სიბრტყეში გადაიყვანდა. და ესეთ გამონათქვამიც აქვს, რომ მე არ მჭირდება არანაირი ფსიქოსტიმულატორები, თუ მაქვს საინტერესო საქმე. მე ამას ყველაფერს ძალიან ფხიზლად ვაკეთებ და მაინტერესებს.
შემთხვევით აღმოვაჩინე, რომ კონან დოილს რძლად ქართველი ქალი ნანამდივანი ჰყავდა, რომელიც ერთ დროს შერლოკ ჰოლმსის საავტორო უფლებების მფლობელიც კი იყო. Conan Doyle'lis Sherlock Holmes'ma ditzilat ganapiroba chemi profesiis archeva. Genialuri gaomzieblis dedukciis metodi me zalien damekhmara chem profesiu ziebebshi. Mushaobis protsesshi zalien khshidat am sigrmiseu gamoziebis metods viqeneb personazhebis amotsnobisatvis. Amisatvis zalien didi madloba Conan Doyle's, that's what I'm going to do, Sherlock Holmes.